trouxe cette Ici maîtresse, la maîtresse de la fête. Aïe, comme ça, je suis. Je m'assure de ce style. Ასეთ ფიგურებს დიდი ჩემი ეკეთებდა ციხეში. ორისგან. ციხეში? და განთავისუფლდეთ ამ წნეხში. მე რა წარსული ხო ჩვენი სიმდიდრეა. ჩემი პირველი წიგნი სხვადასხვა თქვენმა პარტიამ აკრძალა. ცილის წამებას საბჭოთა ხელისუფლებაზე. სამი ათასი წლის წინ ჩამარხული ჭურჭელი ესე ოქროს ძაფით აღადგინეს და ოქროს ძაფით უნდა გამთლიანო. ოქროს ძაფით? ცოცხლო წარსულს არ უნდა დაემონო ოქროს ძაფით უნდა დააგერო